საპროტესტო აქციები დაიწყო თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში. სტუდენტთა ერთი ჯგუფი რექტორის გადადგომას ითხოვს. მღელვარება, რომელიც შერ კიდევ თებერვალში სწავლების აუდიტორიებში გაგრძელების გადაწყვეტილებას მოჰყვა, ახალი მოთხოვნებით გრძელდება. ახალგაზრდების ნაწილი ამჯერად გამოცდების ონლაინ ჩატარებას ან რეგიონებში საგამოცდო ცენტრების დამატებას ითხოვს. აქციაში ძირითადად სხვადასხვა რაიონში მცხოვრები სტუდენტები მონაწილეობენ, რომლებიც ამბობენ, რომ კოვიდ-შეზღუდვების მოხსნის შემდეგ დედაქალაქში დაბრუნებას და ბინების ქირაობას მაღალი ფასების გამო ვერ ახერხებენ. ამიტომ დაიწყოთ და შეასრულოთ ეს მოთხოვნები, რომელიც ჩვენ გვაქვს დაყენებული. პროტესტის მონაწილე სტუდენტების ერთ-ერთი მთავარი მოთხოვნა უნივერსიტეტის რექტორის გადადგომა. სტუდენტებმა ამ მოთხოვნით დერეფნებიდან გიორგი შარვაშიძის სამუშაო კაბინეტთან გადაინაცვლეს. გადადგეს რექტორი ბატონი გიორგი შარვაშიძე, ეს მოთხოვნა ჩვენ გაგვიჩნდა პარასკევს. იმის მერე, როცა ჩვენ სტუდენტები აქ ვიყავით შეკრებილი, ბევრი მათგანი ცუდად გახდა, ბევრი დავშიდა ღამე გავათენე და რექტორი ამ დროს იმყოფებოდა ექსპედიციაში და ექსპედიციის შემდეგ იჯდა სუფრასთან ჭიქით ხელში, მაშინ როცა მისი სტუდენტები უკვე დიდი ხანია ვითხოვთ, რომ გამოჩნდეს და დაგველაპარაკოს. ეს სტუდენტთა მოთხოვნების მხოლოდ ერთი ნაწილია. მანამდე კი უნივერსიტეტის პირველი კორპუსის დერეფნებში ისინი ფინალური გამოცდების ფორმატის ცვლილებას, კონკრეტულად კი დიდ ქალაქებში საგამოცდო ცენტრების დამატებას ან გამოცდების ონლაინ ფორმატში ჩატარებას მოითხოვდნენ. სტუდენტების თქმით, პანდემიისგან გამოწვეული სოციალურ-ეკონომიკური კრიზისის გამო რეგიონში მცხოვრები სტუდენტები, რომლებსაც სწავლების ონლაინ ფორმა აქვთ არჩეული, მხოლოდ ერთი თვით თბილისში ბინის ქირაობას ვერ ახერხებენ. შევადგინეთ პეტიცია, რის საფუძველზე რექტორს მოუწოდეთ, რომ ეს სემესტრი დასრულდეს ონლაინ ფორმატში და გამოცდების ონლაინ დაწერის საშუალება მიეცეს სტუდენტებს, მაგრამ მან არ გაითვალისწინა ჩვენი მოთხოვნები. საბინაო კრიზისი არის შექმნილი და სტუდენტებს არ აქვს იმის მატერიალური შესაძლებლობა, რომ ორჯერ, სამჯერ და ოთხჯერ უფრო მეტი თანხა გადაიხადონ საქირაობელ ფარჩში, ვიდრე მანამდე იხდიდნენ. პირველადი მოთხოვნა არის, რომ სტუდენტები იყვნენ თანასწორ გარემოში, მოუწიოთ თანასწორ გარემოში მოში ჩაბარება გამოცდების. ჩვენ ვაძლევთ აკადემიურ საბჭოსაც და ადმინისტრაციასაც ორ ვარიანტს. ერთი, დაამატონ საგამოცდო ცენტრები დიდ ქალაქებში, რაც უმეტესობას მოუხსნის ჩამოსვლის პრობლემას, ან იყოს ონლაინ გამოცდები. ამ დროისთვის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ბალანსზე თბილისში ორი საერთო საცხოვრებელია. ლისის ტბასთან არსებული ინფრასტრუქტურა მეტნაკლებად გამართულია, თუმცა ბაგების საცხოვრებელი მძიმე მდგომარეობაშია. ამორტიზებულ შენობაში სტუდენტებს საერთო სველი წერტილი აქვთ, არ აქვთ სამზარეულო და მინიმალური საცხოვრებელი პირობებიც მათი საზრუნავია. სტუდენტების თქმით, საცხოვრებლების რაოდენობა შეზღუდულია და ვერ აკმაყოფილებს ათასობით სტუდენტის მოთხოვნას. თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში კი ამბობენ, რომ იგეგმება 1000 ადგილიანი საერთო საცხოვრებლის მშენებლობა, თუმცა ვადებზე და დეტალებზე არ საუბრობენ. ჩვენ გაგვიმართლა, იმიტომ რომ ანუ საერთო საცხოვრებელში ძირითადად რთულია მოხვედრა, შევიტანეთ საბუთები და საბედნიეროდ მოხვდით. საერთო საცხოვრებელში გადმოვედით იქიდან, როდესაც გამოცხადდა საავდიტორო სწავლება. მიუხედავად იმისა, რომ ფინანსურად არ ქონდა შესაძლებლობა, მაინც მოგვიწია, რომ ჩამოსულიყავით, იმიტომ რომ იძულებული ვიყავით, რა თქმა უნდა, სწავლას ვერ ჩამორჩებოდით. დღევანდელ აქციაზე რექტორს კომენტარი არ გაუკეთებია. უნივერსიტეტში ამბობენ, რომ გიორგი შარვაშიძე სტუდენტების ამ ჯგუფს უკვე ორჯერ შეხვდა. ქუთაისსა და ახალციხეში ახალი საგამოცდო ცენტრები დაემატა, თუმცა სტუდენტებისთვის ეს საკმარისი არ არის. სავარაუდოდ უნივერსიტეტის სამეცნიერო საბჭო სტუდენტების ამ მოთხოვნის გათვალისწინებას არ აპირებს. კავშირება ერთმანეთთან სოციალურ-ეკონომიკური პრობლემების, რომელიც არის რეალობა და რომელიც არის ძალიან მნიშვნელოვნად გადასაწყვეტი, და სწავლების ფორმატის არ მგონია მე სწორი, და ყველანაირად ხარს დაუჭერ მე პირადად სტუდენტებს აი ამ სოციალური და ეკონომიკური საკითხების თუნდაც დაყენებაში და სადაც საჭიროა იქ წარმოდგენაში, და მგონია რომ და დარწმუნებული ვარ უნივერსიტეტის ადმინისტრაციასაც ზუსტად ესეთივე განწყობა აქვს, მაგრამ ორ დღეში საერთო საცხოვრებელი ბუნებრივი არ შენდება. სტუდენტთა ნაწილის პროტესტი 18 თებერვალს უნივერსიტეტის გავრცელებული განცხადება გახდა, რომლითაც სამეცნიერო საბჭომ სტუდენტების აუდიტორიაში დაბრუნების გადაწყვეტილება მიიღო. მას შემდეგ მოძრაობა იბრძოლე განათლებისთვის აქციებს მართავს, იმის მიუხედავად, რომ უნივერსიტეტმა სწავლების ჰიბრიდული მოდელი დაამტკიცა. ამჯერად სტუდენტები გამოცდების ონლაინ ჩატარებას ითხოვენ.